ეგა დაიწყო. აი, მოკლედ ამოცანა არის ეგეთი რა, რომ გადმოგეცემა ესე იგი რავი, სატრენინგო პროცესი მოკლედ ესეთია რა. ბევრი განზომილებიანი time series განზომილება, ანუ ბევრი დროის 206 დროის მონაკვეთში განზომილი, ასე ვთქვათ, აღარ ბარომეტრით, გიროსკოპით და აქსელერომეტრით რა მონაცემები. ანუ მე რაღაც სიგნალებით მინდა დავადგინო ადამიანი რას აკეთებს, ანუ ლეიბლები არ მაქვს და რაღაც ესეთ სიგნალები მაქვს, ну, 3 ჩენელი მაქვს, 206 დროის მონაკვეთი მაქვს და მინდა დავადგინო რას აკეთებს ტიპი რა. და ვიყენებ მაგისთვის encoder-decoder არქიტექტურას რა, ანუ ამ შემთხვევაში UNet-ს. აი, ეს UNet-ის ტიპის არქიტექტურა არის, მაგრამ ნახეთ, ანუ UNet-ის მუღამი რა არის, იცით? bottleneck-ის მერე, ანუ მაგამდე რა ინფოც ქონდა, მაგაზე გადასცემდა უკან რა. ანუ შეხედეთ conveyor-ებს შორის რა. აქ ხო ეს არის, ნახე, ეს არის input-ი. უიმე, არ ვაზიარებ ეკრანს წესიერად. ბოდიში. ხომ მხოლოდ notebook-ი. ხო. ეხლა გავიაზრე. აი, UNet-ი როგორია მოკლედ რა? ანუ conveyor-ები არის და აქეთ არის inverse conveyor-ები რა. და მე ფაქტობრივად conveyor-ებს ვუმატებ inverse conveyor-ებს და ანუ ასე ვთქვათ, inverse conveyor-ებს აქვთ ასევე conveyor-ების ინფორმაცია. ეგ თუ არის თქვენთვის გასაგები რა. ანუ ეგ არის UNet-ი რა, კლასიკური რა, მაგრამ ამ შემთხვევაში არა კლასიკური UNet-ი რა, ანუ პროსა რავი, ჩამოხვედი და bottleneck-ი და ახვედი უკან რა. ანუ ესეთი ტიპის არქიტექტურა გამოვიყენე და რატო გამოვიყენე რა. ესე იგი მე მქონა ვარიანტი ორი რა, ერთი იყო მაგალითად ну, ეგეთი ტიპის არქიტექტურა გამომეყენებინა, მაგრამ ну, შიგნით კიდე ბევრი რაღაც მეჩალიჩა, ну, ლოსი შემეცვალა X-net ლოსი არის ერთ-ერთი და ეგ ლოსი გამომეყენებინა, კიდე შემეძლო შიგნით attention-ს დამემატებინა და ну, მოკლედ 1000 რაღაც შეგეძლოთ რა, ანუ attention-ი და ასე შემდეგ რა თუ კარგად გამათრახებდით, ასე ვთქვათ, თქვენს იმას ხელოვნურ ინტელექტს მიიღებდით მაგას რა და მიიღებდით ძალიან მაღალ შედეგს, მიიღებდით 92-93 შედეგს და ეგ იქნებოდა, ну, პირდაპირ გამაქსვა რა. ამ შემთხვევაში მე მივიღე 89, 98.9, რაც ასევე თითქმის გამაქსვა არის 0.9-ს მიიღებდით, ალბათ ან ოდაშე მეტსაც კი. და მოკლედ ეგ გავარჩიოთ ამ შემთხვევაში რა. იქ რაც გიქნებათ იმაზე იქნება დამოკიდებული რაც გაგიქს, მაგრამ ამ შემთხვევაში ყოველთვის აიმახსოვრეთ რა, როცა არის აუტოენკოდერზე საუბარი, ну, ესეთი რეკონსტრუქცია იქნება საჭირო რა. და რეკონსტრუქცია, ну, ამ შემთხვევაში რავი, გამოვიყენეთ ეგეთი არქიტექტურა. საბოლოოდ ანუ ეს რეკონსტრუქცია რომ მოხდება რა, ან დეკოდერში რომ გაივლის, აი ამ ბოლოში. აი აქ ბოლოში. თქვენი ამოცანაა რომ მე დაამატოთ ზემოდან MLP classifier-ი, ანუ პროსე კლასიფიკატორი, შეგიძლიათ ანუ პროსე NN linear-ი real და მე ისევ NN linear-ი და ну რამდენი ისიც გაქვთ რა input channel-ი და ეგ იქნება input და output channel-ი იქნება რამდენი კლასიც არის, ხო? ანუ არაფერი განსაკუთრებული, ხო? ანუ ეგ მე მგონია რომ ჩაოლებრივი ამბავია რა, ანუ კლასიფიკატორის ამოცანას რო წერთ, შეგიძლიათ ეგრე დაწეროთ რა, პროსე ერთი პატარა კლასიფიკატორი დაამატოთ და ეგ არის რა, მე გაიცვლება და მოკლედ. ეგ არის ჩვენი ამოცანა რა, ну ეგეთი არქიტექტურა დავწეროთ რა. მეტი მართლა არ არის ეგეთი ან ეგეთი ამოცანა საერთოდ არა რომ რთული ყოფილიყო. ამას დავარეს საერთოდ ყველაფერს ახლიდან გავუშვებ. შეზღუდვა ისა რომ ტელს GPU-ზე უნდა გაეშვას ტრენინგი და შემდეგ 10 წუთში და ანუ რასაც მიიღებს ვალიდაციის დატაზე, რასაც ესენი გაძლევენ, ასე ვთქვათ. ვალ X და ვალ Y-ი. ეგ ყველაფერი, ანუ მოკლედ სატრენინგი უნდა ეშვებოდეს 10 წუთში რა. ეხლა მინდა რომ შედარებით მალე მორჩე, მინდა რომ თქვენც მომიყვეთ რა ხდება იმ ამოცანებს და მე თან ჰაკათონზე ვის გადიხართ, მაგაზეც ვილაპარაკოთ რა, ოკეი? აქ ბევრს ვერაფერს ვერ აგიხსენთ, ეს არის სუფთა კოდის წერის ამოცანა, რამდენად კარგად იყენებთ ხელოვნურ ინტელექტს, რამდენად კარგად გესმით რა არქიტექტურა უნდა გამოიყენოთ რა შემთხვევაში რა. ზოგჯერ ეხა ის იმენა ის არის რა, რაღაცა დატას ჩახედოთ არ გიწევთ, ანუ რეალურად ამოცანა არის სუფთა კოდირების რა. ანუ როგორც შარშან პოლონეთში უფრო ისეთი ამოცანა იყო, რომ კოდის წერის skills უფრო ამოწევდნენ ვიდრე სხვა რამის რა. ვისთვის ხო, ანუ ეხა ის არ არის ეგეთი რთული ამოცანა რეალურად რა, ანუ უფრო რთული იყო მაგალითად ძროხების ამოცანა რა, რომელიც IOAI-ზე იყო რა, ეგ იყო უფრო დატას უნდა ჩახედო და ასე შემდეგ. ის ჰალუცინაციაც უფრო რთული იყო. ზოგადად დატის ჩახედვა სადაც გიწევს, ბევრად უფრო რთულია. ხო? რა.
გუშინდელი დარსალა სამოცანაც სულ რაღაც კოდის იმპლემენტაციაზე იყო რა და ესეც და ხო რა იდეაში ეს წლევანდელი ხო არა შარშანდელი ხო კი შარშანდელი ხო და მაგიტო ეთყობა მაშინაც დიდად არიცოდნენ რა გასაკეთებდნენ და მაგიტო არის რა ალბათ ესე რომ დეითაზე არ პირველი რაუნდი არის და მგონი მაგიტომ არის ესეთები. არა ეს პირველი ფინალია ანტონ. ეს შარშანდელი ფინალია. ონელების. თუ რამე სხვა იგულისხმო პირველ რაუნდზე. ან შეიძლება პირველ რაუნდი ის იგულისხმო რომ ნუ ვაფშე პირველად ჩაატარეს და მაგიტო. ხო ფინალია შემეშალა. ხო ეს ფინალია. იტაპში ჯერ ფინალი ეწერა, მე პირველი რაუნდი და შემეშალა. ხო. კაი, აქ პროსტა ნუ წინასწარ პარამეტრები გავხსნე, ანუ რამდენი კლასის მექნება, ნუ ეგ წინასწარ ქონდა მოცემული, ან ჩენელი, რამდენი ჩენელია, ის მაგაზე ბარომეტრი, გიროსკოპი და რაღაც რო გითხარით. 206 ცალ სხვა დროის მონაკვეთზე ჩაწერის რო გითხარით. ან project change name, logistic batch size, batch logistic ეფოქები და fine tune CD. არაფერი ეგეთი რა. აპროს CD-ები და ისინი არ მე ეფოქები. აი, ეხლა აქ ნახეთ რა გავაკეთე რა. ეს როლ არ არის საჭირო, მაგრამ მაინც მე ჩავთვალე რომ ეს საჭირო იქნება და არ არის საჭირო რა. ეს არის მოკლედ მე ავდექი და ვიფიქრე რომ ამას დაჭირდება მეთქი არგუმენტაცია. თქო, არ ჭირდება არგუმენტაცია, ეგეც კი არ დამჭირდა რა. ნუ ისეთ შედეგზე გავედი რომ არგუმენტაციითაც დაჟე უფრო ცუდი მივიღე რა. შემდეგ შეხა არგუმენტაცია ალბათ მოგიწევთ რა. ანუ პროსტა გაუსიან ნოისი რო დაამატო თითოეულ channel-ს, ანუ ეგეც კარგი იდეა არის. სკეილინგი რო დაამატო, პროსტა ყველა channel-ი რო რაღაც 1.0 რაღაცაზე რო გაამრავლოთ, წარმოიდგინეთ რა. ანუ ეგეც იდეაში noise-ის დამატების ამბავია რა. მაგრამ უფრო სკეილინგია ეგ რა. ანუ რეალურად პროსტა ვამრავლებ ასე ვთქვათ, იმებს რა ქვია, row-ებს რა. ანუ ეს ხო არგუმენტაცია თქვენ გახსოვთ ტრანსფორმერი რო გააკეთეთ იმაში ჩემო მოცანაში. აქაც ნუ მსგავსი რაღაც შეგეცოთ რო გააკეთებინა რა. მაგრამ არ არის საჭირო რა როგორც ჩანს. მე ვერ ხვდები ეს რატო არ მიჩანს. ზოგადად იქაც დაიმახსოვრეთ რომ ძალიან დიდი შანსია რომ დაგჭირდეთ იმის გაკეთება. არგუმენტაციის კი, ანუ არგუმენტაციის გაკეთება ხა ყველგან ახლოს საჭირო და აქ რატომაც არ იყო საჭირო და რაც საწყენი არის ცოტა რა. მაგრამ ოკეი რა, ანუ ცადე არ გამოვიდა, თქვენს რა თქმა უნდა ცადო დრო თუ გეგნება და ეს თქვენ წინასწარ მოცემული გაქვთ რა. გასავთესო დატასეტ. აქ რა არის რა ტრანსფორმერი და ტრანსფორმი, ანუ იქაც იდეაში ისევ ვიხსენებ ჩამოცანს, იქაც მოგიწევდათ ანუ რაღაც ისეთი დატასეტის დაწერა, სადაც ან ტრანსფორმს გადასცემდით და ტრანსფორმს უკეთებდა რა. იმას დატას ხო? ანუ აქ პროსტა გადაეცემა და ნუ თუ არაფერი არ გადაეცი, რა ვჩვენოთ პირდაპირ აი აქ წამოვა რა და დაბრუნებს პროსტა ტენსორს. CD-ს დასეტაპება და ხო, დავიწყოთ ნორმალურად რა. სამწრატო ვიხსენებ. მაგრამ ნიკა, აი არგუმენტაციაზე ზოგჯერ რამდენჯერმე მე პირიქით შედეგი განფუჭებია, იმიტომ რომ ბევრი რაღაცები დამატებია და რა დროს რა არგუმენტაცია უნდა გავაკეთოთ, რამე ფერი არის მაგაზე რომ ჩავხედო. არ ვიცი. აი ეგ არის იმენაჯეშის ექსპერიმენტული რაღაცა რა. ანუ ექსპერიმენტები უნდა გააკეთო. ეხლა მე მგონია რომ 1 საათში დაიწერა არქიტექტურაზე 1.64 ექსპერიმენტსაც გავუშვებდით რა. აი ეგ სულთა ამოცანაზე არ დამოკიდებული და დატაზე ხო? და ექსპერიმენტებზე. ანუ იმენა ექსპერიმენტულია რა ეგეც რა. ხა ბევრი რაღაცა ექსპერიმენტულია მაგ ამ სფეროში მაგალითად learning rates რას უთითებ. ანუ ეგ ხო არავინ არ იცის იმენა, პროსტა უთითებთ ხოლმე ხო რაღაცას. და მე მაგის მიხედვით ამზდით, ანუ ვაკლებთ ან რაღაცას ვსვლით რა. ყველაფერი არის ყოველთვის ექსპერიმენტული რა, ესეც ეს მithumet ეგეთი პარამეტრი რა. ხო, ისე დროის საკითხში მე ბორიუმზე ძალიან არ მომწონს. მაგალითად, რა დროც ტრენინგ სჭირდება, დაახლოებით იგივე დრო სჭირდება submission-საც. იმიტომ რომ იქ თავიდან ეშვება ეგ ნოუთბუქიდან. მე რო აქეთ დავასაბმითებ, მე სანამ შედეგს გავიგებ იქამდე, ხო, ანუ უცებ რო იყო შედეგი, კარგი იქნება იქ რა. ძალიან ის არის. დროის საკითხში არ მომწონს ძალიან ბორიუმზე ეგ.
ბორიუმს თქვენ დიდი ხანი არ ხეითებს და სხვათა შორის ისეთი კაი GPU-ები მოგცეს, ცოტა შემიყვარდა მაგის გამო. L4 გვაქვს და კიდე 8 ცალი A100 გადაბმული. Პროსტა იმის გამოყენება ვერ დავამუღავ, მაგრამ 700 რაღაცა გიგაბაიტი RAM-ი. კაი, ესე იგი ბლოკებზე როგორც აგიხსენეთ წეგან რა. ნუ ერთგანზომილებიან კონვოლუციას ვიყენებთ რა. ერთგანზომილებიან კონვოლუცია რა შვება თუ გახსოვთ აბა? ანუ რა შემთხვევაში გამოიყენება ხოლმე? ანუ ორგანზომილებიანი გახსოვთ რომ ჩემთან გამოიყენეთ რა და ნუ ერთგანზომილებიანი აი რატო გამოიყენება? ანუ მე ილაპარაკეთ, ანუ ეგ ისეთი რაც არის რომ ანუ იქნებ გაიხსენოთ რა. ანუ რაც თეორიები გამოუშვით. ანუ ერთგვარი ფილტრებით არის რომ უფრო გამოვკვეთოთ რაღაცები. ხო. რაზე ვიყენებთ ფოტოზე? ხო, ფოტო, ანუ იდეაში ფოტო სენსორების სიგნალების ტენზორებია რა და ანუ ხო, სწორად აღნიშნე რა, ანტონ რა. იდეაში ფოტოები რახან არ არის, ერთ-ერთი მიზეზი ეგაა, რატომაც არ ვიყენებთ. რა შემთხვევაში გამოვიყენებდი, აბა, ანტონ, სამ განზომილებიან კონვოლუციას რა. ორ განზომილებიანს რატო ვიყენებ ფოტოების მაშინ ეგ მითხარი ჯერ შენი აზრით. ერთ განზომილებას რატო არ ვიყენებ? იმიტომ რომ მხოლოდ ერთმანეთის გვერდზე რაც არის, მაგეებთან აქვთ ურთიერთობა და ეგ არის. კი, ზუსტად ეგ არის. ანუ ფოტოში მე რო პიქსელები მაქვს ორგანზომილებიანს, იმიტომ ვიყენებ რომ ერთმანეთზე დამოკიდებულია ხო ეგ პიქსელები, ხო? და ამ შემთხვევაში მე ხო არ მაქვს ეგეთი რაღაც, რა მე მაქვს ან თითოეული ჩენელი და თითოეულში მაქვს რაღაცა 206 ცალი ანათვალი. ანუ რატო უნდა გამოვიყენო ორგანზომილებიანი, ხო? ანუ იქ ბარომეტრს და გიროსკოპს არ აქვს ერთმანეთთან დამოკიდებულება. ანუ იგი გულისხმობს ხო ალბათ ანტონ? კი. ხო, ეგა. სამგანზომილებიანს რა გამოვიყენებდი, აბა თუ შენ თუ იცი, ან მართლა ინტერესებს რა. ან ამ სამგანზომილებიანი დამოკიდებულება თუ გახსენდება. გისმენ აბა ნიკა? ნუ შეიძლება მესამე განზომილებად დრო ჩავთვალოთ? შეიძლება ხო, სადღაც შეიძლება აი დროზე თუ არ ძალიან დამოკიდებული ეგ ყველაფერი. შეიძლება რატო არა? სხვა? მაგრამ ნუ არ ვიცი რა, ეგეც საკითხავია. ან ფოტოები სადაც სამგანზომილებიანი ფოტოები თუნდაც რა. თუ არის ეგეთ გინახავთ სადმე? აი ინფრაწითელი მონაცემები შეგვხვდა ერთ-ერთ დავალებაზე და მანდ იყო მრავალგანზომილებიანი ფოტოს მაგვარი მონაცემები და ალბათ მანდ ეგ არის, კი, დაახლოებით ეგ არის და ინფრაწითელი და ხო, ანუ იდეაში ერთ-ერთი ვარიანტი მაგალითად კიდე არის MRI სკანები რა. MRI არის სამგანზომილებიანი და მაგიტო გჭირდება ხოლმე. კი, აია, ეგ რო იცით, ეგ რო სადღაც გინახავთ. ხო, ვიდეოში გამოცემა time-machine, მაგრამ ან ვიდეოს ტენზორი რო ქონდეს, ხო, შეიძლება, არ ვიცი, მაგრამ ვიდეოს ტენზორი ან ფაქტობრივად ყველა დროის ანათვალის ტენზორი, ან ყველა დროის ანათვალის ორგანზომილებიანი ტენზორი გექნება იდეაში და ისე ფოტოების ის უნდა გამოიყენო ჩემი აზრით 2D უნდა გამოიყენო ალბათ რა. აბა ვიდეო ხო რა არის იდეაში პროსტა რაღაც რო დასემპლო წამში რამდენი ის გაქვს ფრეიმი გაქვს და მაგდენი ფრეიმი ქონეს თითოეულ ფოტო, ან თითოეულ იმაში მოქებ ინპუტში. ამ შემთხვევაში ვიღებთ ერთგანზომილებიან კონვოლუციას რა, რაც როგორც ატომა მითხრა, ხო, ანუ ეგ არის მიზეზი, რატომაც ვიყენებ, რომ ერთმანეთს დამოკიდებული არ არის რა. კაი. დავიწყოთ რა. channels plus 1 რატო ვაკეთებ თქვენი აზრით? აი აქ. ანუ ეს არის პროცესა sequential და down block-ი არის რა, ანუ ქვემოთ მიდის. ანახეთ, ერთგანზომილებიანი კონვოლუციებია, 4 ცალი ბლოკი მაქვს მხოლოდ.
+1 მარტო პირველ კონვოლუციაზე ვაკეთებთ, ხო? ხო, თან მარტო პირველზე ვაკეთებ. აი ეგრეთ წოდებული პოზიციური რემფი ქვია რა, მოკლედ რა. ანუ ყველა ეგეთ იმას პოზიციურ რემფს ვადგავ +1 channel-ს ჩათვალე რა, ან თუ 4 channel-ი, 3 channel-ი მქონდა, 4 channel-იანს გავხდი რა. ჩემსაც ეს ცოტა ანუ არ მიმუშავია დიდად მე რეალურად ავტოენკოდერებზე რა. და ნუ ეს უბრალოდ დაიმახსოვრეთ, რომ აი ეს 3 channel-იანი თუ არის, პროსა +1 channel-ს positional ramp-ის გამო, პოზიციური რემფის გამო ფაქტორად channel-ს ვადგავ რა. ანუ რომ დაახლოებით კონვოლუცია, ასე ვთქვათ, კონვოლუციური მიხვდეს სად არის, აი როგორ ავხსნა არ ვიცი რა, მაგრამ მოკლედ +1 საჭირო არის პროსა იმიტომ რომ ერთ channel-ს ვადგავ ზემოდან, იმას რა ქვია, 3 channel-იანს რა. ცოტა უცნაურია ვიცი ასახსნელად რა, ეხლა ვერცხლին წესიერად რა უბრალოდ, იმიტომ რომ მართლა თამეს ჩემსაც ძალიან უცხო იყო ეს რა +1, მაგრამ ამას თუ გავწდებით და დაიმახსოვრეთ პროსტა ამას რომ +1-ს ვადგავთ ხოლმე ძირითადად როცა ავტოენკოდერს ვაკეთებთ, ოკეი იქნება რა, საკმარისი იქნება რა ჩემი აზრით რა. ხო მე ანუ ლიკი რეულს რო ვიყენებ, მე მგონი, რავი, არ არის ეგეთი რამ განსაკუთრებული რა. ანუ რატომაც ვიყენებ, მე მგონი ანუ რეულს რატო არ ვიყენებ ხა რელუ კი კაია, მაგრამ რელუს დიდი ფანი მე არ ვარ, იმიტომ რომ ფაქტორად უარყოფით მნიშვნელობებს პირდაპირ ანულებს, ხო? და ლიკი რელუ ანუ აგერ არის ესეთ ტიპი არის რა, სპეციალურად გავხსენი რომ ეს მენახებინა რა. პატარა ისა დიკლაინი აქვს რა. ისე გელს არსად რატო არ ვიყენებთ? გელს ვიყენებთ language მოდელებში. ხო. ანუ CV-ში დიდად არაა კარგი. არ გამომივიდა. attention mechanism-ში ვიყენებთ გელს. გელუ კაი რაღაც თქვი ხა შენ და გელუს ბევრად მეტი კომპუტაცია ჭირდება, როგორც ვიცი. ეგეც ნამდვილად ეგრეა. მაგრამ რატო არის კარგი გელუ? აი ძალიან ხმა ტრანსფორმერი თუ გაქვს, მაშინ კარგი არის. Yep. გელუ რატო არის კარგი? მითხარით აბა, სხვა კიდე. ანუ გელუზე ერთი მე რაც მაფიქრდება ეხა კარგი რატომ არის რომ ანუ ლიქირელუსგან განსხვავებით ლიქირელუში თუ ძალიან უარყოფითი მნიშვნელობა მივიღეთ კიდევ უფრო უარყოფითში გადაიყვანს მიუხედავად იმისა რომ მცირე დახრა აქვს და გელუში მხოლოდ 0-თან ახლოს უარყოფითებს მისცემს უარყოფით მნიშვნელობას და უფრო უარყოფით ეგა სკეილინგ ისე ეგა ეგა მაგრამ ამ დროზე ძალიან ნელი არის რა კი ეგ არის კი კაი ეგ რო გახსოვთ გამიხარდა რა. კაი, ანუ ეს ფორვარდების და იმის ახსნას ხა მე მგონი დიდი აზრი არ აქვს, რან პროსა დაუნბლოკი არის და მე მაგის ფორვარდი მაქვს დაწერილი რა. ვერ ხვდები უბრალოდ აქ რა უნდა აგიხსნათ ეგეთი რა. ან პროსა მინდა რომ არქიტექტურა გაიაზროთ, რატომ ვაწყობ units და არა მაგალითად სხვა რამს, რეკონსტრუქცია მჭირდება იმისი რა ქვია ფიჩერების და მოკლედ unit-ი არის ზუსტად მაგისთვის იდეალური. და ახლა ისიც მინდა გაითვალისწინოთ, რომ unit-ი არ არის ერთადერთი solution-ი ამ ამოცანის რა. ან თუ მაგალითად ესეთი ამოცანის ხორებაში კი ეს არ მოგექნებათ, unit-ი შეგიძლიათ არ გამოიყენოთ, იმიტომ რომ ბევრად მაღალ performance-ზე დაგახვალთ თუ რამე ისეთ საწყობთ რა მაგალითად attention mechanism-ით რა. მაგას მე ჩავაგდებ ერთ-ერთ ჩემ იმას რა ქვია ამოხსნას, სადაც attention mechanism-ით გამოვიყენე. რომელიც გავიდა 0.94 თუ 12-ზე რა. attention unit-ი? unit-ი არა მთლად, მაგრამ ძალიან გავს რა. ანუ იდეაში რეკონსტრუქცია იქაც და კი, მაგრამ ანუ ესეთი აპბლოკები არა რა. ეხლა აქ ძალიან ის არის რა ქვია. ანუ როგორ ავხსნე. ანუ unit-ი იმენა ეგა რა, ანუ დაუნბლოკები, აპბლოკები და ის ცოტა სხვანაირი არქიტექტურა იყო, მაგას ჩავაგდეთ და თქვენით გაარჩიეთ, უფრო რთული არის და იმიტომ გეუბნებით მაგას, რომ თუ სადმე მართლა დაგჭირდა და დაგაინტერესეთ რა, აი უკეთესი ამოხსნა შეიძლება იყოს, იმას იჩახეთ რა. ხა ის ამოხსნა უბრალოდ არარეალისტურია ისეთ სიტუაციაში, რა სიტუაციაში თქვენ იქნებით, მაგით არ გავაკეთე ეგ ამოხსნა რა. ხვდით? კი, მივხვდით. ანუ როცა დაჭირდება. ხო. კაი, ნუ გადავიდეთ რა, ნუ აპბლოკები პროსტა ნუ კონვერტი და ისევ იგივე და მე კონტრანსპოზი რა. ხო.
ანუ up ბლოკები და down ბლოკები მაქვს რა რეალურად რა და მე მაქვს ენკოდერი. ენკოდერი არის უბრალოდ მაგ down ბლოკების ერთობლიობა. ანუ 4 ცალი down ბლოკი მექნება. თავიდან მექნება ერთ გაზომილებიანი კონვერტიდი, რომ პროსტა უფრო გამოიყოს, ასე ვთქვათ, ფიჩერები. და მე უკვე გავუკეთებ იმას, რა ქვია, 4 ცალ ქვემოთა ბლოკს. მე დეკოდერი მექნება 6 ცალი ზემოთა ბლოკი, ზემოთ ამოდის. და ანუ ბოლოს latent channel-ი რომ აქ ბოდიში ენკოდერში დამავიწყდა რა. ანუ ეგ საბოლოოდ მექნება bottleneck-ის output-ი, ან bottleneck-ის output channel-ები რა. რაც მქონდა ზემოთ მითითებული 128, ან bottleneck-ი იყო აი ეს. აი ქვემოთ რაცა. სულ ქვემოთ, ანუ არაფერი რო არა, პროსტა აი ერთი ცალი კონვერტიდი არის რა. და ნუ დეკოდერში მე უკან ამოდიხარ და იep ეგაა სულ რა აუტოენკოდერს აწყობთ ენკოდერი, დეკოდერი და ხო ეგა და პარამეტრი პროსტა ბოლოს საფარმავს რო დაუწერე. ვიყენებ საერთოდ რამე შეი. ნუ არც ვიყენებ. Anyway. არ ვიყენებ ხო. ხო ეს დაიგნორეს. რატო დავწერე აღარ ვიცი. რაღაც შეიძლება გამოგჭა რა და ანუ რაც ბევრი არქიტექტურა ხო ვცადე და ერთ-ერთი აქ დავტოვე და დამავიწყე საერთოდ. ენკოდერი, დეკოდერი და საბოლოოდ ნუ output-ი მექნება ეგეთი რა, რომ ნუ squeeze ვუკეთებ, რომ ის batch size მოვაშორო და result-ი მექნება ჯერ ენკოდერში გავატარებ, მე დეკოდერში გავატარებ და საბოლოოდ დავაბრუნებ ეგეთ რაღაცას რა. საწყისის იმას და საწყის x და results, რომელიც იქნება encoder decode-ში გადარებული. ეს inference-ისთვის არის ასევე საჭირო, inference-ზე შენ აბრუნებ ყოველთვის encoder-ის output-ს. რატო? მოიცა როგორ inference-ზე რა ვაბრუნებთ encoder-ის output-ს? ხო. ანუ ფაქტობრივად აი ამ encoder-ის output-ს ვიყენებ როგორც features. მოიცა კითხვის აზრს ვერ ხვდები მგონი. ანუ რატო ვაკეთებ მაგას რა? ანუ ახლა წარმოვიდგინე იწვნება როგორ რა? მე მინდა რომ ესე იგი საწყისი მაქვს x-ი ხო? ხო. და აუ ჩემ ეს რა გააკეთა. თავიდან მაქვს x. მერტო ჩემო. საწყისი მაქვს x. მეორე მაქვს x ან დეკოდერის output-ი მაქვს x რაც ხუდიანი რა. ჩემი მიზანი არის რომ ნუ უნდა შევამცირო loss-ით ლოგიკურად ანუ ყველა ხვდებით ალბათ რა ანუ რა შეიძლება რა არის ჩემი მიზანი ამ შემთხვევაში. ანუ ენკოდერი დეკოდერია რა. რა უნდა შევამცირო. ეს ხო ისა რა ქვია. რეკონსტრუქცია არის. ხო, ანუ loss-ი უნდა შევამციროთ, უნდა გავდნენ მაქსიმალურად ერთმანეთს. პიქსელების ხოვების კვადრატის. ეგ არის, კი, მაგრამ ამ შემთხვევაში ნუ პიქსელები არ მაქვს ანტონ რა, უბრალოდ ისა მაქვს რა ქვია. ხო. ხო, კი, ეგ არის. ანუ იდეაში ხო, ანუ კვადრატის ის არის რა, MS-ი loss-ი არის, მის square error loss-ი არის. MS-ი კი. ეგა. კაია. რავი ეს მაგრად ცოდნიათ ეს ისინი კონვოლუციური ნეირონული ქსელები და აბა შოთას არა დაგემართ ისეთები გითქვამთ. რაც გული გაუზღა. აუ იწერება ახლა. ცია და მერე. შოთა ანერვიულეთ. შოთა კი არ მე გამერვიულ, შოთა არ ანერვიულებულა. აი. მოკლედ. გადავიდეთ. ტრენინგი. ტრენინგს ალბათ უკვე იმდენჯერ ექნება დაწერილ თქვენთაც დაწერდით, მაგრამ ოპტიმაიზერი ადამი და პროსტა აუტოენკოდერი იწვნება რა. მართლა და MLP კლასიფაიერი მე ცოტა გავზარდე რა. აი, რატომ არ ვიცი, მაგრამ უბრალოდ გავზარდე რა. ეს 48, ნუ პროსტა ავიღე რა რაღაც თავიდან ისე მქონა, რომ საბოლოოდ წარმოვიდეთ იმის აუტოენკოდერის output-ის outfit-ი მქონა 48 და მე შევცვალე რა და ნუ ესე დავტოვე რა. და რა მექნება ეხლა რა? ეხლა n-ლინეარი batch terminal-ი კიდევ.
n ლინეარი ბაჭდომი რიგერო და შეეგეზლო აქ და ბოლოს უნდა იყოს n ლინეარი და რამდენი კლასიც მაქვს ხო ეს ხო ყველა ხვდებით რატოა ეს თუ ვერ ხვდებით რომელიმე რას ვერ ხვდებით 100 რატო გაქვს დაალაგებული არა ანუ აი ეს n ლინეარი ბოლოს რამდენი ანუ ბოლოს პროსა რამდენი კლასი მაქვს იმას რო უთებ out features რა აი სხვა უნდა ძალაური ხო და პროსა ეს შუაში მაქვს რამდენიმე ის ჩამატებული რა ან კლასიფიკაციის ჰედი რა რო უკეთ ისწავლოს თქვა კლასიფიკაცია საბოლოოდ ხო ჩემი მიზანი კლასიფიკაცია არის ანუ ესენი რასაკეთებენ ისე შენო გაცვთენიო ამ ვალიდაციაზეო რასაც მიიღებო დაახლოებით იგივე შედეგი გექნება ჩვენ სატესტო მონაცემებზეო იმიტომ რომ ზუსტად იგივე კოდს გავუშვებთო პროსა ჩვენ სატესტო მონაცემებს მიუთითებთო რა და მე მაგიტო რა ხან კლასიფიკაციის ტასკი არის classification head-ი მივადგი უფრო ძლიერი რა ეგ შეგიძლიათ ნუ დაიმახსოვრთ რომ ნუ ეგ რატო არა ხო გაკეთეთ ეგ უფრო ძლიერი classification head-ი გამიადგეთ why not თუ კლასიფიკაციის ის არის ტასკი რა fine tuning-იც იდეაში cross entropy-ს გამოვიყენებ ამ შემთხვევაში და ხო ეპოქებს გადავუყვები x y ენკოდირებას გავუკეთებ ენკოდერით და ლოჯიტებს მე ნუ კლასიფაიერს გადავცემ აი ამას რა ჩემს ისე weighted cross entropy-ს ხო შეგვიძლია რა თქმა უნდა კი ისე სხვათა შორის აი ცოტა უფრო ჩახლართული ლოსები მაგალითად დაის ლოსი ან ფოკალ ლოსი მე რო დავაკვირდი ყოველთვის არ არის უკეთესი და ეს მარტივი cross entropy უკეთეს შედეგს იძლევა სწრაფ იმაში რო გინდა რა მომენტში მაგრამ წესით უკეთესი უნდა იყოს ხო ისისა ანუ ეს პროსტა ისა რა ქვია ანუ weighted რა თქმა უნდა შეგიძლიათ ძალიან ლოს გამოყენება ეხლა პროსტა რახან strap solution-ი გვინდა და გვინდა რომ წარმოვიდგინოთ რომ ოლიმპიადაზე ვართ რა უბრალოდ მინდა რომ სწრაფად მიხვდეთ ხოლმე ანუ რა უნდა გამოიყენოთ რა ანუ ეგრე პირველ რიგში cross entropy უნდა დაგარტყათ თავში და ამის ტრენინგის დაწერა კიდე რავი ანუ არაფერი არ არის ხო ან პროსტა optimizers მიუთითებ და კლასიფიკატორ heads გადასცემ იმას რა შენს outputs encoder-ისეს ანუ auto encoder-ისეს ხო ან მაგიტო თორე ბევრად უფრო შემიძლია გავართულა cross entropy შემიძლია არ გამოვიყენო სხვა ის x cent loss-ი არის ერთ და ეგ შემიძლია გამოვიყენო და ვაფშე არქიტექტურა შევცვალო და გავართულო მაგრამ იცი რა არის მაგის დრო თუ გექნება ოკეი რაც პირველ ნახევარსაათში თუ ესე სახე გააზრე კაი და მე თქვენ გახსენი ახალი სელები და დაიწყე მაგაზე მუშაობა ეგ ხო რა ეგ მეც ხო თავიდან რაღაც baseline საკაიფო ქულა დადე და მე იშრობე იმაზე რა ანუ ძალიან რო არის მასკნა თავი არ გადაიტვირთო რა ხო რა რაღაცა სკორი 0-ს მაინც ჯობი რა თქმა უნდა ჰაუი აი ეს ყოსული სამცანა რა და გავწვინდა პროსა მიხვდებით რა პროსა ტრენინგის კოდი მინდა მაგ ტრენინგი TQDM მითებული auto encoder-ი არ დამიციალიზებია კი არ და არც გამიშვია და კიდე ეს weights only კარჩი არის ანუ ტორში შეცვალეს რა იცი ანუ ეს default-ად იყო ხოლმე მითებული რა მაგრამ ხა აღარაა default-ად მითებული და სულ გიწევს ხოლმე რომ მიუთითო ეგ დაიმახსოვრეთ ეს რო weights only არ მიუთითო აქ რა დამიერორდება ეგრევე აი ნახეთ აი დავოლოთ ამას რა და მე რა უკან დავუბრუნდები და კიდე რაცებს ავხსნი რა
ეს მინდა რომ ერთხელაც კარგად მოკლედ ენკოდირებისას რატომ ვიყენებ ენკოდერის outputs და არა დეკოდერის outputs რა. ანუ encodes რო ვაკეთებ, ფაქტობრივად decoding heads გადავაგდებ რა. რატო ხდება ეგ? რამე დეკოდერს აუტოენკოდერებს ხო იმისთვის ხმარობს რომ გავწვრთნათ მარტო წვრთნის ინფერენსის დროს ან downstream task-ებისთვის შეგვიძლია მარტო encoder-ს output ვიხმაროთ. Yes. კი, ნიკა, კი, ეგ არის, მაგრამ რაც უფრო აი ხებას რო გაიგონ რა, რაც ანალოგიასავით ვცადოთ რომ მოვიყვანოთ რა. რამე ანალოგია გააქვს ეგეთი? აი რა შეიძლება, მაგალითად encoder რაც რაღაც არის მაგალითად მასწავლებელი რა და ბავშვი ცდილობს გაიმეოროს ზუსტად იგივე რაც მასწავლებელმა. ხო და დეკოდერი ფაქტობრივად ცდილობს გაიმეოროს იგივე რაც ენკოდერი ამბობს. ზუსტად. ხო და ანუ წვრთნისას მე გამოვიყენ შევცვლი ამ ენკოდერის ზონებს და ასე შემდეგ. და გავწვრთნი ასე ვთქვათ რა ჩემ ენკოდერს. მაგრამ მე ანუ როცა ინფერენს ვაკეთებ, მე ხო რეალურად აღარ მინდა რომ დეკოდერმა ასე ვთქვათ, ანუ იგივე გაიმეოროს რა. ანუ ამ შემთხვევაში უბრალოდ ენკოდერს გამოვიყენებ რა და დეკოდერს გადავაგდებ ასე ვთქვათ. მაგრამ ხო, ანუ ეგ არის რა, ანუ აუტოენკოდერისას ყოველთვის ინფერენსს გადავაგდებ იმას და შემიძლია, პირდაპირ დავადგა დეკოდერის მაგივრად, ის რა ქვია, classification ხედი, რასაც ამ შემთხვევაში გავაკეთებ. ის ანალოგია იმიტომ მოვიყვანე, რომ ან ბავშვი ცდილობს რომ გაიმეოროს რაც მასწავლებელმა თქვა და თუ ბავშვს შეეშლება რაღაცა მასწავლებელი უსწორებს. აი ეგრე წარმოიდგინეთ რა. და ანუ ბოლოს გაწვრთნის ეს მასწავლებელი ბავშვს ასწავლის რა როგორ უნდა ილაპარაკოს ზუსტად იგივენაირად როგორც თვითონ მასწავლებელი ლაპარაკობს და მერე ხო აღარ ჭირდება მაგას გასწორება, როცა გაწვრთნილია ეგ ბავშვი. რაღაც საჭირო რომ გავამეორებინოთ რაც თქვა ხო? და მაგიტო გადავაგდეთ ხოლმე მასწავლებელი რა გიჭირა ბავშვს საკმარისად გაწვრთნა ბავშვი ამ შემთხვევაში ენკოდერია და შემიძლია პირდაპირ ენკოდერი გამოვიყენო რა. აი არ ვიცი ანალოგია როგორ მოგეწონათ არ ვიცი, მაგრამ იდეას თუ მიხვდით, ადი ვინმე თუ ვერ მიხვდით, რომ თქვათ რა, თელი აწიოთ რა. აი გასაგებია, ანუ დეკოდერის მუღამი არის რომ უბრალოდ ვასწავლოთ და ეს რეკონსტრუქცია. აღარ არის საჭირო. Yep. მაიცა რო გითხარით. ხო, ლოსმა დაიკლო. და ეს წერა რო გითხარით, ან waits only რომ მიუთითოთ. აი, თვითონ აიძახიან რომ ან თუ გავხადეთ რა. მაგ რომ მიუთითებთ, პირდაპირ დავლოვდებ. ოკეი, კაი, აუტოენკოდერის outputs რა ქვია გაიხსენეთ როხების ამოცანა? ლატენტები, ეგა. კი, ლატენტებია. აი, ეგა რა. მაგ ენკოდერის output-ი არ არის? ხო, ენკოდერის output-ია, მართალი ხარ ანტონი. ანუ აუტოენკოდერის ინფერენსის output-ი ვიგულისხმობ ამ შემთხვევაში. რაც იდეაში ენკოდერის output-ი არის, კი. ხო, ანუ აქ რას ვაკეთებ ხა? აუტოენკოდერს დავაინიციალიზებ და მერე აი აქ რაც დავასეივე. encoder.fit-ი, ამაგეს დავალოდებს torch loads addicted და ენკოდირებას გავუკეთებ მერე რეალურად რა, X-trains. და მინდა რომ კლასიფიკატორი გავწვრთნა, ხო? ანუ ამ შემთხვევაში X-train-ი მე მაქვს უკვე კლასიფიკატორის ამოცანაზე გადავედი რა, ანუ აუტოენკოდერი გავწვრთნი, მაქვს უკვე ენკოდი, ანუ კარგი ენკოდერი, შემიძლია ვთქვა რომ კარგი ენკოდერი მაქვს და ჩემი მიზანი არის რომ fine tuning-ი გავუშვა იმაზე, კლასიფიკატორზე.
და რას ვაკეთებ რა, რეალურად. ლატენტებს დავაგენერირებ, დავაფლატენებ და ნუ კლასების ოდენობას იმას ვიზო, რა ქვია, ნახავ რა, რამდენი კლასის მაქვს. და classifiers დავაინიციალიზებ, dataset-ებს შევქმნი და fine tuning-ი წერენ განახეთ. გადაეცემა data loader-ი, encoder-ი და classifier. და logit-ებს რა თქმა უნდა გადაეცემა ნუ თვითონ encoder-ის ლატენტები. და loss-ი ითვლება. That's all. ანუ რეალურად ეს fine tuning predict-ი მე უკვე ინფერენცია შუა ბოლოს რა, როცა fine tuning-ი მორჩება. ეს მეთოდი უნდა შეგევსოთ, რა ასე ვთქვათ. ეს მეთოდი უნდა შეგევსოთ, აი მოცემული კონდ. ეს მეთოდი უნდა შეგევსოთ, ეს მეთოდი უნდა შეგევსოთ და ეს მე იქონათ simple encoder-ი ქონათ მოცემული და ნუ ეგ უნდა გაგევითარებინათ რა. ანუ ყველა მეთოდი ქონათ ფაქტობრივად მოცემული რაც უნდა შეგევსოთ. რა ერთ-ერთი აქ ამოცანა იყო აი ამის დაწერა. და მე მგონია რომ აი ამას ყველა დაწერდით ხა trainings და NLP classifiers რა. ერთ-ერთი ამოცანა იქნებოდა ეს და უბრალოდ მინდა გაიხსენოთ რომ რეკონსტრუქციისას ყოველთვის ავტოენკოდერი უნდა გამოვიყენოთ რა unit-ის ტიპის ოკეია ყოველ თითქმის სულ რა და მაღალ სკორზე გაგიყვანთ საკმაოდ baseline სკორზე ასე ვთქვათ რა და მე უკვე შეგიძლიათ იშრომოთ უფრო სხვა იმაზე რა ქვია სხვა არქიტექტურებზე. აქაც რას ვაკეთებ ახლა რა ანუ x-ვალ და y ანუ ეს რატო დავწერე იცით რატომღაც არ აქვთ x-ვალი, y-ვალი და x-ტრეინი, y-ტრეინი, იმათ რა ქვია, ტენზორებად, numpy array-ებად აქვთ რა. 91 გაგვისკოროს, ვაფშე უკეთეს. ნუ ეს ცოტა რენდომია, 0.99-დან 0.91-მდე როგორც ჩასმერებს. ხო რა, მე ამას რომ ვნახავდი, პირდაპირ ხელებს ავიღებდი რა. მაგიდან და ვიტყოდი რომ ეგ გავაკეთეთ ხო რა. ეს იყო სულ ეს ამოცანა, accuracy დათვლი და მორჩა. ეს არის იმაზე რა ქვია. ვალიდაციაზე. რაც მოცემული იყო და იგივეს მიიღებო იქაც რა დაახლოებითო რა. რამე კითხვები თუ გაქვთ ამ ამოცანასთან დაკავშირებით გამოუშვით რა. არც დატას ჩახედვა მოგვიწია, იმიტომ რომ პროსტა რიცხვები ქონდა მოცემული. და არც არაფერში რეალურად რა და ცოტა მოსაწყენი ამოცანა გამოდგა, მაგიტო სუფთა არქიტექტურის საწყობა იყო. რამე ვერ გაიგეთ, ან რავი, თუ გაგახსენათ მაგალითად unit-ი რა შვება. ეხლა ანუ რამე ახალი ცოდნით დადიხართ აქედან. ნუ ბოლო რამდენიმე ამოცანაში სულ unit-ები ვწერეთ და მაგრამ კაი იყო მაინც. არა მესმის ხო, ნუ არ ვცოდე unit-ები თუ წერეთ, არ მინახავს ამოცანები მე და იმ at home-ებში პირველ ორში სულ unit-ები. ნუ რავი ეხლა კაია მაინც რო იცით რა unit-ი ძალიან კაი სკილი არის რა ეხლა მაგდენი რო გესმით ანუ unit-ი რას აკეთებს რა და ნუ მინიმუმ იმედი მაქვს რომ ის მაინც ის ცოტა მაინც გაგაყოლეთ ნუ ენკოდირებისას რატო ხდება რომ დეკოდერს ვაგდებთ ფაქტობრივად რა აი 45 წუთი გამოვიდა მაგრამ კიდევ ერთი ნახევარ საათი ვილაპარაკოთ იმიტომ რომ მე მაინტერესებს ვინ გადიხართ აქედან ჰაკათონზე. იბაზრეთ რა, ეს ხელებს აწევა არ მინდა. რავი, გუნდი დავრეგისტრირდით. აი უკვე მე, ნიკა ყიფშიძე, ანტონი, გეგენავა და გიორგი ვართ ერთად. ყაველა. ყაველა, ოკეი. სხვები რატო არ გადიხართ? თემიკო, საბა, ალექს. ეს დავრეგისტრირდი კი. აი, ალექსის დარეგისტრირდა. თქვენ რატო არ გადიხართ? თემიკოზე საბას არცელია და მეც მარტო ხო არ გავალ. მისაღებია. ვიჭო, ხო, ანუ ხა სერჩის ამოცანა კარგი იქნება ჩემი აზრით. კი, სერჩს საინტერესო იქნება. არა, ნიკა, ანუ აქ ხა ხო სკოლის მოსწავლეები არა, ანუ დიდი ის ხო არის რა, ანუ ნებისმიერი იმისთვის. კი, ნებისმიერი მართლა ზემდე მაინც არ არის ცოდნება ალბათ იქ. ხო არა, მე არ გავდივარ. არა, საბა მე არ გავდივარ. ანუ კომპსი კამანდა იქნება სხვადასხვა უნივერსიტეტებში. კი. არა, მე განვიხილავდი, მაგრამ მე თქვა როგორ გავივით, რომ გადიხართ და походу ისინი რომ ნახე.
რა ქვია მაგათ ჟიურები დიდად აღარ მომინდა გასვლა რა ბიჭო, ხო ჟიური ჩავხედე და არც ერთი არ მეცნობა. მე პირადად. მე იმასთან მუშაობ რაფაელთან მუშაობდი ვაფშე ყველას ვიცნობ აქიდან მე მხოლოდ ერთი კაცი მეცნობა, პირველი რო წერია. ვინ თიმისელი ეთო სხირტლაზე რატი, ვინ რო ქვია. რატის ხირტლაზე ხოვის რატიც ეგ არის იმისი რა ქვია ალასანიაში არის და ნუ ასწავლის იმას რა ქვია არ ასწავლის პროფესორად ნუ ლაბორატორიასავით აქვს იმის ლინგვისტების რა და მუშაობენ ენის მოდელებზე და ასე შემდეგ კაი, სერჩ-60-ზე რას აპირებთ? ნუ როგორღაც ქართული სერჩის მან მე რა ვერ გავიგე სერჩი სადაც გვინდა პროსტა ქართული ის გავაუმჯობესოთ თემა არის? ანტონ, შენ რა იდეა გაქვს? რა შეგიძლიათ რომ გააკეთოთ? ამოწანა არ ვიცი რა არის. ბიჭო, პროსტა სერჩი უნდა გავაუმჯობესოთ თურმე, სადაც გვინდა. და ეღონდ ისეთი უნდა იყოს, რომ ბიზნესურად რაღაც საქმე გავაკეთოთ რა. ანუ რიტრივალი უნდა ვქნათ? მაგისტვის ბევრი ის არის. თული ძალიან ბევრია. მაგრამ რისთვის აკეთებთ, ანუ მაგაზეც ხო არ დამოკიდებული, ანუ რაც საიტებისთვის, აი რაც whale story სიტყვაზე, თუ რა რისთვის? ხო და არ ვიცით ეგ გონი, ჯერ. ხო ეგ მე მეთქვი, მოსაფიქრებელია და მაგიტო გეუბნები. ანუ ვისთვის აკეთებ მაგ სერჩს და ასე შემდეგ ბიზნესურად ანუ თქვენი მოსაფიქრებელია. ბიჭო, ისი რა არის აბა ეგ whale story კაი იდეა, მაგრამ ეგ სტარტაპი უკვე არსებობს მაგალითად რა, ეგ სერჩებს მუშაობენ და კი, ოკეი, კაი იდეა არის საკმაოდ. შეიძლება იქაც გაჭრას, არ ვიცი. რავი, რა შეგიძლიათ რო ვქნათ? ბიჭო, ბანკს არ უნდა რამე ის? რას? ბანკს რამე სერჩი არ უნდა? ანუ რამე ბანკინგის კუთხით რო გავაკეთოთ. მოიფიქრე, მე ეხლა მაგალითად ეგრე ვერ ვიხსენებ სერჩის, შეიძლება უნდადეს ბანკს რომელიმეს რა. whale story საკმაოდ ცუდია. ვაფშე e-commerce საიტებს საკმაოდ ცუდი სერჩი აქვთ, მაგრამ რაღაც ანუ რა პროცესს რაღაც იცებდნენ ნებისმიერ ის თუ რა მოპარკობთ. ხო. რაღაცები ძებნა რა. ანუ პროდუქტის თუ რამე აი სისტემაში რამე ძებნა. ორივე, ანუ იდეაში ორივე. სერჩ სისტემა რა, სერჩ სისტემის გაუმჯობესება არის ერთ-ერთი ამოცანა რა. ბევრი რაღაც არსებობს ანტო რომ მითხარი, ანუ მაგალითად აი რას გულისხმობდი? აი იმას retrieval task-ებში, ნუ რა თქმა უნდა არეკორდინგი გამოვთქვით ბაზარია. ბევრად შეიძლება. ან ეხლა ვითარდება კიდე მაგ სფერო და ახალი რისერჩები იწერება.